მოგესალმებით ჩემო მშვენიერო ადამიანებო. მადლობა მუდმივი თანადგომისთვის და იმისთვის, რომ მუდმივად ჩემს ვიდეოებზე აკომენტარებთ და ალაიქებთ ვიდეოებს. ეხლა კი გეტყვით, რომ იმისთვის, რომ ჩემი გაცემული ენერგია საჯარო გაშლებით დაგიბრუნდეთ, აუცილებელია ის ფაქტორი, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ჩემი ვიდეოები, იმიტომ რომ დამიბრუნდეს ეს ემოციაც და ეს ენერგია მეც. გაწეული შრომა. საჯარო გაშლა იყოს სახელწოდებით, რას გეტყვი შენ ჩაფიქრებული ადამიანი, როცა დაბრუნდება შენ. გეტყვის, რომ ძალიან უყვარხარ. ძალიან უყვარხარ. იმაზე მეტად უყვარხარ, ვიდრე შენ გონია, შენ მისი გული გიჭირავს. და ამას გეტყვის, რომ შენ მას ჰარმონია აჩუქე, მე რაღაცა სტრესი აჩუქე, მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად, შენ მას ერთადერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ აჩუქე, წრფელი სიყვარული, რომელიც არასდროს არავის არ უჩუქებია მისთვის. და პირდაპირ ერთი არკანით გეტყვით, რომ კი, ის გეტყვით, რომ თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ და ძალიან უყვარხართ მას, ძალიან ენატრებით მას და ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ უკეთესობისკენ შეცვალოს მოცემულობა. ბაი.